Dildan shepherxebuli iqo saavtomobilo mozdraoba Rustavi Tbilisis avtomagistralze. Avtomobilebis mzgholebs randomime saatian satsobshi utsadat gacherba. Mizezi ortaqalshi mimdinare gzis samshenebol samshaoebi gaxda. Kristina Slamazashvili detalebit. Ასეთი სურათი იყო დღეს დილიდან რუსთავი თბილისის დამაკავშირებელ ავტომაგისტრალზე მძღოლებს რამდენიმე კილომეტრიან საცობში უწევდათ გაჩერება. Რუსთავი თბილისის ავტომაგისტრალზე დღეს დილიდან საცობია და როგორც მძღოლები ამბობენ, მოძრაობის შეზღუდვა მიმდინარე სამშენებლო სამუშაოებმა გამოიწვია. Ძღოლების თქმით, ავტოსაგზაო მოძრაობის შეფერხება რესტორან მარაბდას მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარე სამშენებლო სამუშაოებმა გამოიწვია. Მიუხედავად გადატვირთული მოძრაობისა, ადგილზე დღეს საგზაო მოძრაობის უსაფრთხოებას საპატრულო პოლიციის მხოლოდ ერთი ეკიპაჟი არეგულირებდა. Ძღოლების თქმით, ბოლო დროს აღნიშნულ მონაკვეთზე მუდმივად საცობებია და მათ დედაქალაქში ჩასვლა შემოვლითი გზებით უწევთ. Რატომ არის ახლა საცობი ხო არის? არ ვიცი, წინ არის სადღაც რაღაცა. რატომ და პატრონი რო არ აყავს, ამ გზას იმიტომ არის. აბა რა, ეგრე შეიძლება? ეს ნაკეთებოდეს ღამით, არა დღისი. პირველად არა ვარ, მაგრამ აი ბოლო დროს ეს 2-3 დღე არა ხდება. რატომ ხდება თქვენი აზრით? დროზე არ აკეთებენ გზას და იმიტომ. ყოველ დღე არის ესეთი პრობლემა, ახან ნიშანი დააყენონ, ამდენი კაცი რო ეწირება. საცოდაობაა. Ძღოლები ამბობენ, რომ ამ ტერიტორიაზე ბოლო დროს ავტოსაგზაო შემთხვევებიც გახშირდა. გუშინ დილით ავტოკატასტროფის შედეგად 2 ადამიანი გარდაიცვალა და 3 დაშავდა. თვითმხილველების თქმით, ერთმანეთს 2 სამარშრუტო ტაქსი შეეჯახა. ძღოლები ამბობენ, რომ გახშირებული ავარიების მიზეზი მოუწესრიგებელი გზის საფარი და საგზაო მოძრაობა. Холод мсхверклис დასრულებული аварии შემდეგ დაიწყო სახელმწიფო გზაზე არსებული ხარვეზების გამოსწორება. კომპანია გზატკეცილი პლუსის თანამშრომლებმა აღნიშნულ ტერიტორიაზე გზის რეაბილიტაციის პროცესი ხვალ დილამდე უნდა დაასრულონ. გზდღეობის მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები მარაბდის მონაკვეთზე 1136 კვადრატული მეტრის ფართობის სამუშაოები დაიწყო გუშინ დღის მეორე ნახევარში. დასრულდება დაახლოებით დღეს გვიან ღამით. რუსთავი თბილისის დამაკავშირებელ ავტომაგისტრალის პირველ და მესამე მონაკვეთზე სამშენებლო სამუშაოები ჩინურმა კომპანია სინოჰიდრო კორპორეიშენმა შეასრულა. თუმცა თუ როდის დაიწყება მეორე მონაკვეთის რეაბილიტაცია, რომელიც ფონიჭალის დასახლებულ ტერიტორიას და მტკვრის გასწვრივ ახალი დაახლოებით 2 კილომეტრის სიგრძის შემოვლითი გზის მშენებლობას ითვალისწინებს, ჯერჯერობით უცნობია.